ამ ვიდეოში ჩვენ ვნახავთ ყველაზე დიდ მეგასტრუქტურებს, რომლებიც წყალშია აშენებული. მოდით დავიწყოთ. ნომერი 10. ვენეციის მოსის წყალდიდობის ბარიერები. მათთვის ვინც არ იცის, ზღვის ქვეშ არის დიდი ბარიერები, რომლებიც ვენეციას ძლიერ წყალდიდობისგან იცავს. ამ სისტემას მოსი ეწოდება. იგი შედგება 68 დიდი ფოლადის კარიბჭისგან. ეს კარიბჭეები განთავსებულია 3 შესასვლელში, რომლებიც ვენეციის ლაგუნასა და ადრიატიკის ზღვას აერთებს. როდესაც წყლის დონე ნორმალურია, კარიბჭეები უბრალოდ ზღვის ფსკერზე წვანან. ისინი დამალულია დიდი ბეტონის კონსტრუქციების შიგნით. ზედაპირიდან მათი დანახვა შეუძლებელია. წყალი და გემები თავისუფლად გადაადგილდებიან. მაგრამ როდესაც ძალიან მაღალი მოქცევა ან შტორმის ტალღა მოახლოვდება, კარიბჭეებში შეკუმშული ჰაერი შედის. ჰაერი გარეთ აძევებს კარიბჭის შიგნით არსებულ წყალს. ამის გამო ისინი ამოტივტივებენ და ნელ-ნელა დგებიან ვერტიკალურად. როდესაც ყველა კარიბჭე აწეულია, ისინი ბლოკავენ წყალს ადრიატიკის ზღვიდან. ზედმეტად მაღალი წყალი ვერ აღწევს ლაგუნაში. ამის შედეგად ვენეციის დათბორვის შესაძლებლობა მცირდება. ქალაქს ასეთი დაცვა სჭირდება, რადგან ის დაბალ ადგილზე მდებარეობს. ვენეცია აშენებულია მრავალ პატარა კუნძულზე, რომელიც მდებარეობს მეჩხერ ლაგუნაში. მას აქვს მრავალი არხი, ძველი ეკლესიები, სახლები, მოედნები და შენობები, რომლებიც ასობით წელია დგას. მაგრამ ვენეციის ზოგიერთ ნაწილში მიწა ნელ-ნელა იძირება. ამასთან ერთად ზღვის დონეც მუდმივად იზრდება. როდესაც მაღალი მოქცევა, ძლიერი ქარი და შტორმის ტალღა ერთმანეთს ემთხვევა, წყალი ლაგუნიდან ქალაქში იღვრება. ვენეციელები ამას აკვა ალტას, ანუ მაღალ წყალს უწოდებენ. როდესაც ეს ხდება, იტბორება ქუჩები, მაღაზიები, სახლები, ეკლესიები და მოედნები. ერთ-ერთი პირველი რაც იტბორება არის წმინდა მარკოზის მოედანი, რადგან ეს ქალაქის ერთ-ერთი ყველაზე დაბალი ადგილია. 1966 წელს ვენეციამ ეს განიცადა. მის ისტორიაში ყველაზე მძიმე წყალდიდობა იყო ეს. 2019 წელს 10 ვენეციამ კვლავ ძლიერი წყალდიდობა გადაიტანა. მოქცევის სიმაღლემ 187 სანტიმეტრს მიაღწია. წყალი შევიდა მაღაზიებსა და შენობებში. ბევრი ნივთი და ქალაქის მნიშვნელოვანი ნაწილები დააზიანდა. განმეორებითი წყალდიდობების გამო იტალიის მთავრობამ მიიღო ზომები, რათა წყალი ვენეციამდე მისვლამდე შეეჩერებინა. 1980-იან წლებში დაიწყო მოსის შესწავლა, მაგრამ დასრულებას ბევრი წელი დასჭირდა. საჭირო იყო დიზაინის, მისი გავლენის გარემოზე, მშენებლობის მეთოდებისა და კარიბჭეების სწორი გამოყენების შესწავლა. პროექტის ხარჯებიც გაიზარდა და 5 მილიარდ ევროზე მეტი გახდა. ამას თან ახლდა დიდი კორუფციული სკანდალიც. 2014 წელს ბევრი ოფიციალური პირი და ბიზნესმენი დაადანაშაულეს ქრთა მისაღებასა და პროექტიდან ფულის მითვისებაში. ამიტომ მშენებლობა კიდევ უფრო გადაიდო. 2020 წლის 3 ოქტომბერს პირველად სრულად გამოიყენეს მოსი მაღალი მიქცევების წინააღმდეგ. კარიბჭეები ასწიეს მანამდე სანამ ზღვის ზედმეტი წყალი ლაგუნაში შევიდოდა. შედეგად ლაგუნაში წყლის დონე დაბალი დარჩა. ამიტომ ვენეციის ცენტრმა თავიდან აიცილა მოსაოდნელი ძლიერი წყალდიდობა. მას შემდეგ კარიბჭეებს იყენებენ, როცა საშიში მიქცევის საფრთხეა. მაგრამ მოსს არ შეუძლია ვენეციის ყველა პრობლემის მოგვარებამ. ის ვერ შეაჩერებს ზღვის დონის მატებას, ასევე ის ვერ შეაჩერებს ქალაქის ნელ-ნელა ჩაძირვას. ეს მხოლოდ დროებითი ბარიერია, რომელიც ზღვიდან ზედმეტ წყალს აჩერებს. ასევე კარიბჭეები დიდხანს ვერ დარჩება აწეული. ლაგუნას სჭირდება წყლის რეგულარული შემოსვლა და გასვლა. ეს მნიშვნელოვანია თევზებისთვის, მცენარეებისთვის და სხვა სიცოცხლისთვის ამ ტერიტორიაზე. როცა კარიბჭეები დახურულია, დიდ გემებსაც უჭირთ შესვლა და გამოსვლა. ამიტომაც ისინი მხოლოდ მაშინ იწევა, როცა ეს ნამდვილად საჭიროა. მოსე არ არის ვენეციის ყველა პრობლემის მუდმივი გადაწყვეტა, მაგრამ ამჟამად ეს არის ქალაქის ყველაზე დიდი დაცვა ძლიერი წყალდიდობის წინააღმდეგ. წყლის ქვეშ არის 68 დიდი კარიბჭე, რომლებიც მზად არიან აიციონ, როცა მთელი ვენეცია საფრთხეშია. ნომერი 9. ორესუნდის ხიდი და წყალქვეშა გვირაბი. დანიასა და შვედეთს შორის არის გადასასვლელი, რომელიც ხიდით იწყება, მაგრამ მოულოდნელად ქრება ზღვის შუაში. ეს არ არის გაწყვეტილი. მისი შემდეგი ნაწილი სპეციალურად წყალქვეშ ჩაუშვეს. ეს არის ორესუნდის ფიქსირებული კავშირი. ეს აერთებს კოპენჰაგენს დანიაში და მალმიოს შვედეთში. მთელი გადასასვლელი თითქმის 16 კილომეტრია სიგრძით. იგი შედგება 3 ძირითადი ნაწილისგან. პირველი არის თითქმის 8 კილომეტრიანი ხიდი შვედეთიდან. მეორე არის ქელონური კუნძული წყლის შუაში. მესამე არის 4 კილომეტრიანი გვირაბი, რომელიც დანიაში მიდის. როცა შვედეთიდან მგზავრობთ, ჯერ გადიხართ დიდ ვანტოვან ხიდზე. მას აქვს მაღალი კოშკები და დიდი ფოლადის კაბელები, რომლებიც ხიდის შუა ნაწილს იჯერენ. ზედა ნაწილში გადიან მანქანები და სატვირთოები, ქვედა ნაწილში კი მატარებლები გადიან. ხიდის შემდეგ მიაღწევთ ხელოვნურ კუნძულს, რომელსაც პებერჰოლმი ქვია.
აქ ნელ-ნელა ეშვება გზა და რკინიგზა. სანამ ისინი შევლენ გვირაბში, რომელიც ზღვის ქვეშაა. 4 კილომეტრის შემდეგ გვირაბი გამოვა კოპენჰაგენის აეროპორტის ახლოს. მაგრამ რატო არ გააგრძელეს ხიდი პირდაპირ დანიისკენ? მთავარი მიზეზი არის აეროპორტი. კოპენჰაგენის აეროპორტი ძალიან ახლოსაა დანიასთან. გადასასვლელის ბოლოში, თუ იმ ნაწილში მაღალ ხიდს ააშენებდნენ, ეს შეიძლება დაბრკოლება გამხდარიყო თვითმფრინავებისთვის, რომლებიც ჯდებიან და აფრინდებიან. ასევე აუცილებელია, რომ დიდი გემებისთვის გზა ღია დარჩეს. ბევრი გემი გადის ორესუნდის სრუტეში. თუ ხიდის რომელიმე ნაწილი მაღლა ან დაბლა იქნება არასწორ ადგილას, ეს შეიძლება ხელს უშლიდეს გემების მარშრუტს. ამიტომ ხიდის აწევის ნაცვლად მათ გზა და რკინიგზა ზღვის ქვეშ ჩაუშვეს. ამ გზით თვითმფრინავები თავისუფლად გადაადგილდებიან ცაში. გემები თავისუფლად გადაადგილდებიან წყლის ზედაპირზე. ხოლო მათ ქვემოდან მანქანები და მატარებლები გადიან. მთელი გვირაბი ჩვეულებრივი გვირაბივით არ გაუთხრიათ. ინჟინრებმა ჯერ დიდი ბეტონის სექციები ააშენეს სამშენებლო მოედანზე, შემდეგ თითოეული სექცია ზღვაში გადაიტანეს. შემდეგ თითოეული მათგანი ჩაძირეს ზღვის ფსკერზე ამოთხილ ნაწილში. სექციები ერთმანეთს დააკავშირეს და შემდეგ დაფარეს. არსებობს ცალკე გვირაბი ავტომობილებისთვის და ცალკე გვირაბი მატარებლებისთვის. ასევე არსებობს საგანგებო გასასვლელი, რომელიც შეიძლება გამოიყენონ ავარიის, ხანძრის ან ევაკუაციის საჭიროების შემთხვევაში. ასევე მნიშვნელოვანია ფევერჰოლმის კუნძული. ეს ბუნებრივი კუნძული არ არის. ის შექმნილია ქვებით, ქვიშით და მასალით, რომელიც ზღვის ფსკერიდან ამოიღეს ხიდისა და გვირაბის მშენებლობისას. მისი სიგრძე დაახლოებით 4 კილომეტრია. იქ მუდმივად არავინ ცხოვრობს. ის არც ტურისტულ ზონად და არც საცხოვრებელ უბნად არ გადაუქცევიათ. მშენებლობის დასრულების შემდეგ ეს უბრალოდ ხელუხლებლად დატოვეს. იქ იზრდება მცენარეები. ასევე შეზღუდეს ადამიანების მისვლა, რათა ბუნება არ დაზიანებულიყო. დროის გასვლასთან ერთად ეს ადგილი გახდა ჩიტების, მწერების, მცენარეებისა და სხვა პატარა ცხოველების საცხოვრებელი. ასევე საფუძვლიანად შეისწავლეს პროექტის ზეგავლენა ზღვაზე. ერესუნის სრუტე მნიშვნელოვანი წყლის გზა არის ბალტიისა და ჩრდილოეთის ზღვებს შორის. თუ ხიდის ბოძები არასწორად განთავსდება, ეს შეიძლება ბუნებრივად შეაფერხოს ან შეცვალოს წყლის ნაკადი. ეს შეიძლება გავლენას ახდენდეს ჟანგბადის მიწოდებაზე, წყლის მარილიანობა, ფევზები და სხვა ზღვის სიცოცხლე. ამიტომ ინჟინრებმა ბოძებს შორის დაშორება და მათი ფორმა ისე დააპროექტეს, რომ წყლის ნაკადი ზედმეტად არ შეეფერხებენ. ისინი ასევე აკვირდებოდნენ ზღვის მდგომარეობას მშენებლობის დაწყებამდე, მიმდინარეობისას და დასრულების შემდეგ. დიდი გავლენა იქონია ამ გადასასვლელმა დანიასა და შვედეთზეც. მანამდე კოპენჰაგენსა და მალმიოს შორის მთავარი პირდაპირი მიმოსვლა ბორანით ხდებოდა. გზავრებს უწევდათ ლოდინი, გემზე ასვლა და ზღვის გადაკვეთა. როცა ორესუნდის გადასასვლელი 2000 წლის 1 ივლისს გაიხსნა, გზავრობა უფრო სწრაფი და მარტივი გახდა. მანქანებს, სატვირთოებსა და მატარებლებს უკვე პირდაპირ შეუძლიათ გავა. დღეს ბევრი ადამიანი ერთ ქვეყანაში ცხოვრობს, მაგრამ მუშაობს ან სწავლობს მეორე ქვეყანაში. ასევე უფრო სწრაფი გახდა პროდუქციის გადატანა და კოპენჰაგენის აეროპორტში მისვლა. ამის შედეგად კოპენჰაგენისა და მალმოს ბიზნესი, სამუშაო და ტრანსპორტი უფრო დაკავშირებული გახდა. მაგრამ დანია და შვედეთი მაინც სხვადასხვა ქვეყნებია. არსებობს სასაზღვრო შემოწმებები, რომლებიც შეიძლება კვლავ შეანელოს მოძრაობა. ამ პროექტის საუკეთესო მხარე ის არის, რომ მან მრავალი პრობლემის გადაჭრა შეძლო. საჭიროა, რომ მანქანებსა და მატარებლებს ჰქონდეთ გასასვლელი. საჭიროა, რომ გემებს არ შეეკლათ ბარიერი. საჭიროა, რომ თვითმფრინავები აეროპორტის მახლობლად უსაფრთხოდ იყვნენ. და საჭიროა, რომ წყლის ბუნებრივი ნაკადი ზღვაში შენარჩუნდეს. ამიტომ მათ ააშენეს ხიდი, რომელიც ჩადის ხელოვნურ კუნძულზე და შემდეგ გრძელდება წყალქვეშა გვირაბად. ხიდის გაქრობა ზღვის შუაგულში შეცდომა არ არის. ეს სწორედ მთელი დიზაინის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილია. ნომერი 8. ჰონგ-კონგ-ჯუჰაი-მაკაო ხიდი ეს არის მსოფლიოში ყველაზე გრძელი ზღვის გადაკვეთის სისტემა. მისი საერთო სიგრძე 55 კილომეტრია და აკავშირებს ჰონგ-კონგს, ჯუჰაისა და მაკაოს სამხრეთ ჩინეთში. ეს მხოლოდ ერთი უწყვეტი ხიდი არ არის. ის შედგება გრძელი ხიდებისგან, ხელოვნური კუნძულებისა და წყალქვეშა გვირაბისგან. მისი მთავარი ნაწილი თითქმის 23 კილომეტრიანი ხიდია. ზღვაში მისვლისას გზა ეშვება ხელოვნურ კუნძულზე და შედის 6.7 კილომეტრიან წყალქვეშა გვირაბში. გვირაბის მეორე ბოლოში გზა კვლავ ამოდის კიდევ ერთ ხელოვნურ კუნძულზე, სანამ ხიდად გაგრძელდება. ამ მონაკვეთში გვირაბი გაკეთდა იმისთვის, რომ დიდი სატვირთო გემებისთვის მთავარი მარშრუტი ღია დარჩეს. გემები მაღალი ხიდის ქვეშ გასვლის ნაცვლად გვირაბის ზემოდან გადიან, ხოლო მანქანები ზღვის ქვეშ მოძრაობენ. მისაშენება რთული იყო, რადგან გემების მარშრუტი აქტიურია. ამ ადგილს ხშირად ძლიერი ქარიშხლები უტევს. მთელი გადასასვლელი ისეა დაპროექტებული, რომ გაუძლოს ძლიერ ქარსა და მიწისძვრას. მარგალიტის ბინარის ესტუარის გარშემო ჩინური თეთრი დელფინებიც ბინადრობენ. ამიტომ საჭირო იყო მშენებლობის გავლენის კონტროლი მათ საცხოვრებელ გარემოზე.
ძირითადი სამშენებლო სამუშაოები 2009 წელს დაიწყო და გადასასვლელი 2018 წლის 24 ოქტომბერს გაიხსნა. ამით ჰონგ-კონგს, ჟუხაისა და მაკაუს შორის მგზავრობა უფრო სწრაფი გახდა. ადრე მიწაზე გრძელი შემოვლითი გზა ძვირი იყო, ახლა კი შესაძლებელია მგზავრობის დასრულება უფრო მოკლე დროში. ტრანსპორტის მოძრაობასა და სასაზღვრო შემოწმებაზეა დამოკიდებული. ყველაზე გამორჩეული აქ მისი დიზაინია. როცა გემს უნდა გაიაროს, ისინი ხიდს არ მაღლებენ. ამის ნაცვლად მათ მთელი გზა ზღვის ქვეშ ჩაუშვეს. ნომერი 7. ტემზის ბარიერი. ტემზის მდინარეზე არის დიდი ფოლადის კარიბჭეები, რომლებიც ლონდონს ძლიერ წყალდიდობისგან იცავს. ეს არის ტემზის ბარიერი. ის მდებარეობს ვულვიჩში, ლონდონის აღმოსავლეთ ნაწილში. მას აქვს 10 ფოლადის კარიბჭე, რომლებიც მდინარეზეა განლაგებული. ერთ მონაკვეთში სიგანე 500 მეტრზე მეტია. როდესაც წყლის დონე ნორმალურია, მთავარი კარიბჭეები მდინარის ფსკერზეა დაშვებული. ამის გამო გემები თავისუფლად გადაადგილდებიან. მაგრამ როდესაც ჩრდილოეთის ზღვიდან მაღალი წყლის დონე მოახლოვდება, კარიბჭეებს წევს და ატრიალებენ. როდესაც ისინი იკეტება, შტორმის ტალღა ბლოკირდება, მანამ სანამ ცენტრალურ ლონდონს მიაღწევს. ეს მნიშვნელოვანია, რადგან ჩრდილოეთის ზღვაში ძლიერი ქარიშხალი შეიძლება ძალიან ბევრი წყალი შეიტანოს ტემზის მდინარეში. თუ ქარიშხალი მაღალ მოქცევასთან ერთად დაემთხვევა, მდინარე შეიძლება გადმოვიდეს ნაპირზე და ქალაქის დაბალ ნაწილებს წყალდიდობა დაემუქროს. შეიძლება დაზიანდეს სახლები, ბიზნესები, სატრანსპორტო სისტემა და მნიშვნელოვანი სამთავრობო შენობები. მშენებლობა დაიწყო 1974 წელს. ბარიერი ოპერაციაში შევიდა 1982 წელს და ოფიციალურად გაიხსნა 1984 წელს. 4 ყველაზე დიდი კარის სიგანე თითოეულია, 61 მეტრი. თითოეული კარი იწონის 3000 ტონაზე მეტს. მთელი ბარიერის დახურვა შესაძლებელია დაახლოებით 90 წუთში, მაგრამ ეს უნდა გაკეთდეს მანამდე, სანამ მაღალი წყალი მოვა. ამიტომ წყალდიდობის ექსპერტები აკვირდებიან ამინდის პირობებს, ქარს, მიქცევასა და წყლის მოძრაობას ჩრდილოეთის ზღვაში. თუ დაინახავენ, რომ ლონდონს საფრთხე ემუქრება, ისინი კეტავენ ბარიერს. ბარიერი არაერთხელ გამოუყენებიათ მას შემდეგ, რაც ოპერაციულად ამოქმედდა. მაგრამ საფრთხე იზრდება ზღვის დონის მატებისა და კლიმატის ცვლილების გამო. ადრე ვარაუდობდნენ, რომ მისი ძირითადი ექსპლუატაციის ვადა მხოლოდ 2030 წლამდე იქნებოდა. მაგრამ გაერთიანებული სამეფოს გარემოს დაცვის სააგენტოს მიხედვით, მისი შენარჩუნებისა და განახლების წყალობით, ბარიერს ლონდონის დაცვა 2070 წლამდე შეუძლია. ის ასევე შედის თემზის ესტუარი 2100 გეგმაში. ამ გეგმის მიზანია ლონდონის წყალდიდობისგან დაცვის გაძლიერება საუკუნის ბოლომდე. ამჟამად თემზის ბარიერი მუდმივად მორიგეობს. როცა მდინარე ნორმალურია, ის მშვიდად დგას. მაგრამ როცა წყლის დონე აიწევს, მისი დიდი კარიბჭეები ლონდონისთვის მთავარ დაცვად იქცევა. ეს არის მთავარი ობიექტი, იტაიპუს კაშხალი. ბრაზილიასა და პარაგვაის საზღვარზე მდებარეობს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჰიდროელექტროკაშხალია. ეს არის იტაიპუს კაშხალი. ის აშენებულია პარანის მდინარეზე და ერთობლივად იმართება ბრაზილიისა და პარაგვაის მიერ. ის აწარმოებს ელექტროენერგიას წყალსაცავიდან ძლიერი წყლის ნაკადის გამოყენებით, რომელიც გადის დიდ ტურბინებში. წყალი გადის დიდ ბინებში, დიდ ტურბინებში. და ეს ბრუნვა გამოიყენება გენერატორების მიერ ელექტროენერგიის წარმოებისთვის. იტაიპუს ჰეს აქვს 20 გენერაციული ერთეული. თითოეული მათგანი შეუძლია აწარმოოს 700 მეგავატი. ერთად აღებული, კაშხალს აქვს საერთო სიმძლავრე 14000 მეგავატი პარაგვაის ელექტროენერგიის. დიდი ნაწილი სწორედ აქედან მოდის. ის ასევე უზრუნველყოფს მნიშვნელოვან ელექტროენერგიას ბრაზილიისთვის. მთელი კაშხლის სიგრძე თითქმის 8 კილომეტრია და მისი უმაღლესი ნაწილი აღწევს 116 მეტრს. დიდი მშენებლობა დაიწყო 1975 წელს. მის ასაშენებლად საჭირო გახდა პარანა მდინარის ნაწილის გადამისამართება. მუშებმა ამოთხარეს დიდი არხი, რათა წყალს სხვა გზა ქონოდა, სანამ კაშხალს აშენებდნენ. მილიონობით კუბური მეტრი მიწა და ქვა იქნა მოცილებული. მთლიან პროექტში გამოყენებული იქნა 12 მილიონზე მეტი კუბური მეტრი ბეტონი. მაგრამ მისი აშენებას დიდი ფასი ჰქონდა. როდესაც წყალსაცავი შეივსო, მიწის უზარმაზარი ნაწილი წყალში ჩაიძია. აქ შედიოდა ტყეები, თემები და გუაირას ჩანჩქერები, რომელიც ადრე მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ ჩანჩქერ სისტემად ითვლებოდა. ბევრმა ოჯახმა და ძირძველმა თემებმა დაკარგეს თავიანთი საცხოვრებელი და მიწები, რომელსაც დიდი ხნის განმავლობაში იყენებდნენ. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ იტაიპუ აწარმოებს განახლებად ელექტროენერგიას, ეს არ ნიშნავს, რომ მას ზიანი არ მოაქვს ბუნებისასა და ადამიანებისთვის. მისი ისტორიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი ბრაზილიასა და პარაგვაის შორის დადებული შეთანხმებაა. მათი ხელშეკრულების მიხედვით ორივეს აქვს უფლება ელექტროსადგურის მიერ წარმოებული ელექტროენერგიის ნახევარს. მაგრამ პარაგვაის მოთხოვნა უფრო მცირეა. ამიტომ მისი ზედმეტი წილი ბრაზილიას გადაეცემა, ან ეყიდება შეთანხმებული სისტემის მიხედვით.
რამდენიმე წლის განმავლობაში ფასისა და ამ ელექტროენერგიის საფასურის საკითხი დაძაბულობის მიზეზი იყო. ამიტომ ორივე ქვეყანამ რამდენჯერმე განიხილა თუ როგორ შეიძლება მათი შეთანხმება უფრო სამართლიანი იყოს. E-Type უკვე აღარ არის ნომერ პირველი ოლცლიურად გამომუშავებული ელექტროენერგიის რაოდენობით, მაგრამ ის კვლავ ერთ-ერთ ყველაზე ძლიერად რჩება და მსოფლიოში ყველაზე მნიშვნელოვანი ჰიდროელექტროსადგურია. ის უზარმაზარი რაოდენობით განახლებაც ელექტროენერგიას გამოიმუშავებს. ამავდროულად ეს ასევე აჩვენებს, რომ უზარმაზარი ენერგეტიკული პროექტი შეიძლება დიდი სარგებელი მოიტანოს, მაგრამ ასევე შეიძლება გამოიწვიოს მიწის, ბუნებისა და თემების მუდმივი დაკარგვა. ნომერი 5. მილოს ვიადუკი. სამხრეთ საფრანგეთში არის ხიდი, რომელიც ძალიან მაღალია. ამიტომ ზოგჯერ ის ღრუბლებით იფარება. ეს არის მილოს ვიადუკი. ის ტარნის ხეობაზე გადის და 165 ავტომაგისტრალის ნაწილია. ვისი ყველაზე მაღალი კოშკი მიწიდან მწვერვალამდე 353 მეტრს აღწევს. ეს უფრო მაღალია ვიდრე ეიფელის კოშკი. თავად გზა ხეობის ზემოთ თითქმის 270 მეტრის სიმაღლეზეა. ის დააპროექტა ინჟინერმა მიშელ ვერლოდიემ და არქიტექტორმა ნორმან ფოსტერმა. მშენებლობა დაიწყო 2001 წელს და ხიდი გაიხსნა 2004 წელს, რადგან ხეობა ძალიან ღრმაა, ადვილი არ იყო გზის აშენება მაღლა ზემოდან, ამიტომ ფოლადის გზის გრძელი მონაკვეთები ჯერ ხეობის ორივე მხარეს ააშენეს. შემდეგ ეს მონაკვეთები ნელა გადაადგილდა დიდი ბეტონის ბურჯების თავზე, სანამ ორი ნაწილი შუაში აშეხდა ერთმანეთს. ამ ხიდის საშუალებით მანქანებს აღარ უწევთ ხეობაში ჩასვლა და მილოს ვიწრო გზაზე გაუშვათ. მოგზაურობა ჩრდილოეთ და სამხრეთ საფრანგეთს შორის უფრო სწრაფი გახდა. მისი სიმაღლიდან გზა ჩვეულებრივ ავტომაგისტრალად გამოიყურება, მაგრამ მის ქვემოთ ძალიან ღრმა ხეობაა. ამიტომ მილოს ვიადუკი მხოლოდ მანქანების გასასვლელი არ არის. ის ასევე ცნობილი ტურისტული ღირსშესანიშნაობაა და საფრანგეთის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ხიდია. ნომერი 4. პალმ ჯუმეირა. დუბაიში არის დიდი ხელოვნური კუნძული, რომელიც პალმის ხის ფორმისაა. ეს არის პალმ ჯუმეირა. ეს ადრე ბუნებრივი მიწა არ ყოფილა. ის გაკეთდა ზღვის ფსკერიდან ძალიან ბევრი ქვიშის ამოღებით და მისი სწორ ადგილას განთავსებით. GPS გამოიყენეს იმისათვის, რომ ზუსტად დაცულიყო პალმის ხის ღეროსა და ტოტების ფორმა. დაახლოებით 94 მილიონი კუბური მეტრი ქვიშა იქნა გამოყენებული პროექტში. მაგრამ ტალღებს ქვიშის ადვილად წაღება შეუძლიათ. ამიტომ მათ ასევე ააშენეს დიდი ნახევარმთვარის ფორმის ტალღამტეხი კუნძულის გარშემო. ტალღამტეხი არის გრძელი ბარიერი, რომელიც დიდი ქვებით არის გაკეთებული. მისი სიგრძე დაახლოებით 11 კილომეტრია, ის შთანთქავს და ასუსტებს ტალღების ძალას, სანამ წყალი კუნძულს მიაღწევს. მშენებლობა 2001 წელს დაიწყო. რამდენიმე წლის შემდეგ აქ პირველი მცხოვრებლები დასახლდნენ, ეხა კუნძულზე არის სახლები, ბინები, სასტუმროები, რესტორნები, სანაპირო და ტურისტული ატრაქციონები. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი აქ არის ატლანტის და პალმი. პალმ ჯუმეირამ მნიშვნელოვნად გაზარდა დუბაის სანაპირო ზოლი. თუმცა მშენებლობამ ასევე შეცვალა წყლის ბუნებრივი მოძრაობა ამ ტერიტორიაზე. თავდაპირველად დამცავი ნაგებობა ძალიან დახურული იყო. ამიტომ პალმის შიგნით წყლის ცირკულაცია არ იყო სათანადო. ამიტომ მათ გააკეთეს გასასვლელები, რათა ზღვის წყალს უფრო მარტივად შეეძლოს შესვლა და გამოსვლა. ასევე გამოჩნდა ძველი ანგარიშები, სადაც ნათქვამია, რომ კუნძულის ნაწილი ოდნავ მოძრაობს ან იძირება. მაგრამ ამას შეეწინააღმდეგა დეველოპერი და არ არსებობს კაფეო მტკიცებულება, რომელიც ადასტურებს, რომ მთელი პალმ ჯუმეირა ჩაძირვის საფრთხის წინაშეა. რაც ნათელია საჭიროა მისი მუდმივი მეთვალყურეობა და მოვლა, რადგან ის ქვიშისგანაა აგებული და პირდაპირ ზღვაში მდებარეობს. პალმ ჯუმეირა არის მტკიცებულება იმისა, რომ ადამიანს შეუძლია წყლის შუაგულში ახალი მიწის შექმნა. მაგრამ ეს ასევე აჩვენებს, რომ როდესაც ზღვა იცვლება, საჭიროა მისი გავლენის გათვალისწინება ტალღებზე, წყლის დინებაზე და საზღვაო გარემოზე. ნომერი 3. სამი ხეობის კაშხალი. ჩინეთში იანგცის მდინარეზე მდებარეობს სამი ხეობის კაშხალი. მას აქვს 22,500 მეგავატის დადგმული სიმძლავრე. ამიტომ ის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჰიდროელექტროსადგურია მსოფლიოში. კაშხლის სიგრძე 2 კილომეტრზე მეტია, ხოლო სიმაღლე 185 მეტრს აღწევს. მის უკან არის უზარმაზარი წყალსაცავი, რომელიც 100 კილომეტრზე ვრცელდება იანგცის მდინარეზე. ის ელექტროენერგიას აწარმოებს წყლის ძლიერი ნაკადის გამოყენებით. წყალს ატარებენ დიდ ტურბინებში. ისინი ატრიალებენ გენერატორებს, რომლებიც ელექტროენერგიას აწარმოებენ. კაშხალი ასევე ეხმარება წყალდიდობის კონტროლში და დიდი სატვირთო გემების მდინარეზე გადაადგილებაში. მაგრამ ამ პროექტს ძალიან დიდი ფასი ჰქონდა. მეტი ვიდრე 1 მილიონი ადამიანი გადაასახლეს, რადგან წყალსაცავმა მათი სახლები, ველები, ქალაქები და ზოგიერთი ქალაქის ნაწილი დატბორა. ძველი ტაძრები, სამარხები და არქეოლოგიური ძეგლებიც წყლის ქვეშ მოექცა. ექსპერტებმა სცადეს ზოგიერთი მნიშვნელოვანი არტეფაქტის გადატანა ან დოკუმენტირება, სანამ წყალსაცავს აავსებდნენ.
მაგრამ ყველაფრის გადარჩენა ვერ მოხერხდა. ასევე წარმოიშვა პრობლემები, როგორიცაა მიწის ჩამონგრევა და იანგცის მდინარის ბუნებრივი მდგომარეობის ცვლილება. ასეობს ცნობილი მტკიცება, რომ წყალსაცავის სიმძიმემ დედამიწის ბრუნვაც კი ოდნავ შეცვალა. ეს შესაძლებელია გაზომოთ სპეციალური მონაცემებით. ამის გასაზომად ძალიან გრძნობიარე აღჭურვილობაა საჭირო, მაგრამ ეფექტი ძალიან მცირეა და დღის სიგრძეზე არანაირი შესამჩნევი ცვლილება არ ხდება. სამი ხეობის კაშხალი უზარმაზარ რაოდენობას ელექტროენერგიას აწვდის. მაგრამ ეს ასევე ნათლად აჩვენებს, რომ დიდი პროექტები შეიძლება დიდ სარგებელს იძლეოდეს, თუმცა ამავე დროს მუდმივ გავლენას ახდენს ადამიანებზე და ბუნებას. ნომერი 2. ლა-მანშის გვირაბი. ლა-მანშის ქვეშ არის გვირაბი, რომელიც აერთებს ინგლისს და საფრანგეთს. ეს არის არხის გვირაბი. მისი საერთო სიგრძე თითქმის 50.5 კილომეტრია. დაახლოებით 37 კილომეტრი მისგან ზღვის ქვეშა. ამიტომაც ეს არის გვირაბი, რომელსაც მსოფლიოში ყველაზე გრძელი წყალქვეშა მონაკვეთი აქვს. აქ ჩვეულებრივი მანქანები დამოუკიდებლად არ გადაადგილდებიან. მანქანები, სატვირთოები, ავტობუსები და მოტოციკლები სპეციალურ მატარებელზე, რომელსაც Le Shuttle ეწოდება, იდვირთება. აქ ასევე გადის ევროსტარის სამგზავრო მატარებლები და სატვირთო მატარებლები. აშენებულია სამი პარალელური გვირაბი. ორი დიდი გვირაბი მატარებლებისთვისაა განკუთვნილი და ერთი უფრო პატარა სერვისული გვირაბი შუაში. შუა გვირაბი გამოიყენება ტექნიკური მომსახურებისთვის, საგანგებო სიტუაციებისთვის და გზავრების ევაკუაციისთვის საჭიროების შემთხვევაში. დიდი სამშენებლო სამუშაოები დაიწყო 1988 წელს. მუშები ერთდროულად ხრიდნენ გვირაბს ინგლისიდან და საფრანგეთიდან სპეციალური დიდი გვირაბგამყვანი მანქანების გამოყენებით. მანქანა წინ მიიწევს და ამავე დროს თხრის ქვას. გვირაბის კედლები მაშინვე იფარება ბეტონის საფარით. 1990 წლის 1 დეკემბერს. ორი ჯგუფი ერთმანეთს შეხვდა ზღვის ქვეშ. დამატებითი სამშენებლო და სატესტო სამუშაოების შემდეგ არხის გვირაბი ოფიციალურად გაიხსნა 1994 წელს. ამის შედეგად ახლა შესაძლებელია მოგზაურობა ბრიტანეთსა და ევროპის კონტინენტს შორის ფერის ან თვითმფრინავის გარეშე. Le Shuttle-ით გადაკვეთა თავად მხოლოდ დაახლოებით 35 წუთს გრძელდება. მშენებლობა ძვირი დაჯდა და ხარჯები თავდაპირველ შეფასებას გადააჯარბა. მაგრამ დღემდე მას კვლავ იყენებენ გზავრების, ავტომობილებისა და ტვირთის მატარებლები. ჩანელის გვირაბი გრძელი მიწისქვეშა რკინიგზას ჰგავს. ხვაობა მხოლოდ იმაშია, რომ ზემოდან ზღვა. ნომერი 1. Delta Works-ი. ნიდერლანდების დიდი ნაწილი დაბალია და ადვილად იტბორება. ამიტომ ქვეყანამ შექმნა უზარმაზარი სისტემა კაშხლების, ნაპირსამაგრების, წყალდასადებების, წყალგამშვები არხებისა და შტორმის ტალღების ბარიერებისგან. ეს არის Delta Works-ი. პროექტი დაიწყო 1953 წლის მძიმე ჩრდილოეთის ზღვის წყალდიდობის შემდეგ. დაინგრა ნაპირსამაგრები და წყლით დაიფარა დიდი ტერიტორიები. ნიდერლანდებში 1800-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა. კატასტროფის შემდეგ მთავრობამ გადაწყვიტა გაეძლიერებინა ქვეყნის დაცვა ზღვისგან. გრძელი სანაპირო ზოლის დაცვის ნაცვლად მათ დაახურეს ან შეამცირეს რამდენიმე შესასვლელი, საიდანაც შტორმის ტალღა ადვილად შეაღწევდა. Delta Works-ი შედგება მრავალი დიდი წყალდაცვითი ნაგებობისგან ნიდერლანდების სამხრეთ-დასავლეთ ნაწილში. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მათგანია Eastern Scheldt Barrier-ი. მისი სიგრძე თითქმის 9 კილომეტრია, მას აქვს დიდი კარიბჭეები, რომლებიც შეიძლება დაიხუროს, როდესაც ძლიერი წყალდიდობის საფრთხეა, ჩვეულებრივ ამინდში კარიბჭეები ღიაა. ზღვის წყალი თავისუფლად შედის და გამოდის, ამიტომ ბუნებრივი მიქცევა და მოქცევა გრძელდება და ამ ტერიტორიაზე თევზები და მოლუსკები ცხოვრობენ. როდესაც ძლიერი შტორმის ტალღა კარიბჭეებს ხურავენ, რათა ზედმეტი წყალი არ შევიდეს. Delta Works-ის ნაწილი ასევე არის დახრილი ბარიერი, რომელიც იცავს როტერდამის პორტისკენ მიმავალ საზღვაო გზას. მას ორი უზარმაზარი მოძრავი კარიბჭე აქვს. როდესაც საშიში შტორმის ტალღაა, ისინი ბრუნდებიან წყლის არხის შუაგულში და იკეტებიან, როგორც ორი დიდი კარი. მისი სისტემა ავტომატურია. კომპიუტერი აკონტროლებს წყლის დონეს და ამინდს. როდესაც წყალი საშიშ დონეს მიაღწევს, ბარიერის დახურვა შესაძლებელია. ეს არ ნიშნავს, რომ ნიდერლანდები სამუდამოდ უსაფრთხოა. ზღვის დონე მუდმივად იზრდება. ამიტომ საჭიროა წყალდიდობის საწინააღმდეგო დაცვის გაძლიერება, შეკეთება და განახლება. მაგრამ ნათელია მიზეზი თუ რატომ არის Delta Works-ი ასეთი მნიშვნელოვანი. სხვა ქვეყნებში კაშხლები და წყლის კარიბჭეები მხოლოდ რამდენიმე ქალაქის დასაცავად გამოიყენება. ნიდერლანდებში ისინი იმ მიზეზის ნაწილია, რის გამოც ქვეყნის დიდი ნაწილი მშრალი და საცხოვრებლად ვარგისია.